ყველა პატიმარს მინდა სოლიდარობა გამოვუცხადო დარჩენილებს, მალე თავისუფლებას უსურვებ. კამერაზე და ბედნიერებას ვუძლევ ღმერთის წყალობით ყველა მალე განთავისუფლდეს ციხიდან. ბექა, საქმესთან დაკავშირებით რას გვეტყვით? ის ნაწილზე თუ იყო რაიმე მტკიცებულება წარმოდგენილი პროკურატურის მხრიდან? ძირითადად არა, იყო რაღაცეებიც, მაგრამ რაღაც ვეთანხმები. რას ეტყვით იმ ადამიანებს, ვინც დარჩნენ საპატიმრო დაწესებულებაში, თქვენთან ერთად ბრძოლაში მყოფ ადამიანებს რას? წარმატებას უსურვებ გვერდში დგომას და უფალი იყოს მათი მფარველი და მალე შიგნით რა ვითარება იყო ბექა, ეგეც რომ გვითხრათ? რვა თვეა მიდის პროცესები და ბოლოს ერთი კვირით ადრე განაჩენამდე გაცხადდა სია იმ ადამიანებს, ვინც ამ პროცესს აფორმებს. რთული იყო თქვენთვის და რატომ? რთული იყო, მაგრამ თავისუფლების ფასი ყველაფერზე დიდია რა. აი ეს მაქვს სათქმელი, თავისუფლება არის ყველაზე დიდი რამ. ბექა, როგორ აკეთებთ ბრძოლის გაგრძელებას? რას პირობას? პირველი ოჯახს შევეხუთები მონატრებულ ადამიანებს და შემდეგ დავბრუნდები.